კარგად ვარ. დაბლა არ იყურო თორემ მეტი ვეღარ ვარ. მაქსიმუმ 5 წუთად მე ცუდად გახდები. იყურე პიდაპირ. აი ესე. მე ხო. არმიში? ხო. ერეფრენში გადმოვხდი. ხო, მაგრამ აი თავი დაბლა ცუდია. ან მე ნო გაიძმო, კაი, კაი. თორემ მე 15 წუთი ვეღარ ვარ. იმიტომ ვარ წევ? ხო, არტო, კი, კი. კაი, კაი. კაი ბიჭი ვიქნები. შენ მოგისმე. კაი. ბიჭები არ გიყვარს ოღონ? მე შე გიყვარდები. ჰალო. მაგარი ვარ. ეს ხარ. აუდიცებ. რა? ზევი წავით. ოღონდ დავდო დავრუტები. ო, აბარა. გოჟული იმყავს. აი. ორი ბიჭი და ორი გოგო. სუპერ. Se vi tave dit?
რამდენშები 1 საათში? მე კი 5. შენ 5, შენ 1 საათში? კი. უფ. ძნელია. არა, ძნელია თქო. ჩემი კარგად იყოს. ვაუ. მოწოს. ვაუ. ახლა მე დეკემბერი რო იყო? ხო, ფრანსი სკი გავაკეთე. ვაუ. ეს გუდაურის კინოზოტია. გუდაურის. ხო, ახლა ჩემთან უთხარი? Next time, გიორგიაში მოვარდ. დაი. მიკომე გავიგე, აკანაც კაი ადგილები არის, ის სუპერ, სუპერ. სუპერ. ძალიან მაგარი, სუპერ ადგილია. זה מנקודת המבט שלי, ככה אני רואה את הנוף. מה גרי, יכו? וואי, וואי. הוא אמר לסי. היה קרי בעורי דאטוויבי. דאטוויבי? דאטוויבי, חו. בר. בר, יהיה, too much, יהיה. Now we can see now. Maybe now maybe possible see. הוא אומר שיש פה הרבה דובים ואולי אנחנו נראה. Good, yeah. סיצחי ארוך ורתי. וואי, וואי, וואי. חוטי דרב ארוכו סקרטואלו שיטה, חובלי דרב מומצונס מתי דמתי. מי פירבי לטווה הרכנה? מגריה. ישראל של דבי בדי. טוב. שמשוב למעדה בדי נקנה. შვებიან დაბლა იქაით. გეცი. ელექტროსტანცია. აა. აი შეხედე იქ როგორც იქ, აგე? დავიდე. აა. ჰეი.
მოტოციკლები, იუსი? რა არის? No help. Чай пива? А, да, да. Эс, а, да. Маки то шевцвали.